მოგესალმებით, მე ვარ ანინა ჭრიბია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართულ-ფრანგული კომპიუტერული მეცნიერებების პროგრამის სტუდენტი. მომეცა შესაძლებლობა ჩამოსულიყავი საფრანგეთში. მეცხოვრა ქალაქ ევრში და მესწავლა ევრის უნივერსიტეტში 6 თვის განმავლობაში. ამ დროის განმავლობაში მე ჩართული ვიყავი იმ სასწავლო აქტივობებში, რასაც გარემო ჩემგან საჭიროებდა. გავდიოდი სხვადასხვა პროგრამირების საგნებს, გარდა ამ საგნებისა, ასევე დამატებით პროექტს ვაკეთებ, ასევე აქაური ფრანგი პროფესორის დახმარებით და ეს პროექტი არის ხელოვნური შაშის მოთამაშე ხელოვნური ინტელექტის პროგრამის დაწერა. ევრი, ქალაქი ევრი პარიზის რეგიონში მდებარეობს და მქონდა შესაძლებლობა მომინახულებინა პარიზის და მის მიმდებარე ტერიტორიებში არსებული მრავალი მნიშვნელოვანი ადგილები. ამ ვიდეოთი მინდა მადლობა გადაუხადო ყველა იმ ადამიანს, რომელმაც მიიღო მონაწილეობა იმაში, რომ სტუდენტებს გვქონოდა ეს შესაძლებლობა და ასევე დაინტერესებულ ადამიანებს, რომლებსაც აინტერესებთ კომპიუტერული მეცნიერებები, ფრანგული ენა და საფრანგეთი ერთდროულად, მინდა გავაგებინო ამ შესაძლებლობის შესახებ, რათა მათაც შეძლონ მსგავსად ამ გამოცდილების მიღება.